ძვირფასო ტელემაყურებლებო, სხვა რაკურსი გრძელდება. მე თურქეთში ვარ, იზმირში, როცა თურქეთშია საუბარი და ქართველები ერთმანეთს ესაუბრებიან, არიან თუ არა ნამყოფი თურქეთში, უცხოვრია თუ არა, მუშაობენ თუ არა, ყველამ იცის და ყველა იცნობს ქალბატონ მიმოზა შენგელიას. საოცარი ქალბატონია, იმიტომ რომ რაც აქ ჩამოვედი, მისი სახელი და გვარი სულ მესმის. მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორ ბრძანდები? კარგად, კეთილი იყოს თქვენი ჩამობრძანება. დიდი მადლობა. არის თუ არა რთული სიკეთის კეთება? ჩემთვის რთული არ არის. არ ვიცი სიკეთეს რომ ვაკეთებ, სიამოვნეს, სიამოვნებაზღებულობ. ამ სიკეთით მე არაფერს არ ველოდები, არც არავისგან, არც მინდა, არც მადლობა არ მჭირდება. მინდა რომ ვასიამოვნო ყველას. აი თქვენ ახლა რო თქვით შემცხვა, მცხვენია, მე არავის არ მინდა გული ვატკინო, არც ის არ მინდა რომ ვინმე გაიგო სიკეთეს ვაკეთებ. ისევ თქვენი ხათრით დაგთანხმდით. რა გარემოში გაიზარდეთ? რას გასწავლდნენ დედა და მამა? სოფელში გავიზარდე. მამა ჩემი ყოველთვის ამბობდა, სიკეთე ქენი ქვაზე დადეო და წინ დაგხვდებაო. თბილ ოჯახში გავიზარდე, არასდროს რო ჩხუბი არასდროს არ გამიგია, არც ხმა მაღალი აწეულის სიტყვა. სულ რო გვეფერებოდა მამა ჩემი და დედა ჩემი და როგორც მე დედა ჩემის და მამა ჩემის ყოველთვის სიკეთეს აკეთებდა, შეძლებს დაგვარად. საქართველოში დაიბადეთ, ხო? დიახ, საქართველოში, სამეგრელოში, ჩხოროწყუს რაიონში. ჩადიხართ ხოლმე? ხშირად ჩავდივარ, წელიწადში 4-ჯერ, 5-ჯერ ჩავდივარ. თქვენ ჩამოხვედით თურქეთში და გათხოვდით? როგორ იყო? არა, ჩამოვედი და გავთხოვდი, არა. როცა გაგვიჭირდა და საერთოდ საქართველოში რო გაჭირდა, სავაჭრო დრო დადიოდნენ ქალები, მეც მაგათთან ერთად დავიწყე, მაგრამ ეს ყველაფერი დამალული იყო, იმიტომ რომ მაგ დროს თურქეთში წამოსვლა ძალიან სირცხვილი იყო და მალავდით, ვითომ დავდიოდით ბულგარეთში. სად გაიცადით თქვენი მეუღლე? ჩემი მეუღლე სტამბულში გავიცანე. მე როგორ შეეგუენ მშობლები? მე ჩავედით სამეგრელოში და რო ნახეს ჩემი ცისფერთვალება, ლამაზი ხმარი. მომიღებით თქვენი სიყვარულის ისტორია? სიყვარულის ისტორია ალბათ თავიდან იმდენად სიყვარული არ იყო, დავიღალე, იმდენად დავიღალე, რომ შრომით, მუშაობით დავიღალე და გადავწყვიტე. და მე უკვე რა თქმა უნდა სიყვარული. იმდენად თბილი ადამიანია, იმდენად თბილი მშობლები ყავს და იმდენად მოსიყვარულეა და იმდენად უყვარს საქართველო და ქართველები, მართლა მიყვარს და მეც ვიცი რომ ძალიან პატის მცემს. ძალიან ხშირად როცა გაიგებენ რომ ქრისტიანი და მუსლიმანი ერთმანეთს უკავშირებენ თავიანთ ცხოვრებას, უკვირთ როგორ თავსდებიან თქვენ და როგორ არის? ჩემ მეუღლეს არც შემოუთავაზებია სარწმუნოების გამოცვლა. ასე მითხრა, თუ სარწმუნოებას გამოიცვლი, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ არც შენი წამზა, არც ჩემი. საქართველოში რო ჩამოდის, თვითონ ეკლესიაში შედის, სანთლებს. ამათ სარწმუნოებას ძალიან დიდ პატივს ცემ, როცა მარხულობენ, რა თქმა უნდა, მე არ მარხულობ, მაგრამ იმათ წინაშე მე არასდროს წყალსაც არ დავლევ. ყავთ ორი შვილი? ორი შვილი ყავს, საერთო შვილი ერთი, მელისა. მელისა აქ დაიბადა, ხო? მელისა აქ დაიბადა. მე რო ვნახე მელისა ქართულად საუბრობს ჩვეულებრივად და ვიცი რომ ძალიან უყვარს საქართველოს. ძალიან უყვარს საქართველოს, წერაკითხვა ქართულად ლაპარაკი, მეგრულათაც ლაპარაკობს და ქართველები ძალიან უყვარს. სხვათა შორის საქართველოში რო ჩადის, საქართველოში უნდა გავთხოვდეო ყოველთვის ამბობს, მაგრამ მე ავიწყდება აქრო ჩამოდის. ეხლა შეგეძინათ შვილიშვილი? დიახ, შემეძინა პატარა შვილიშვილი და ჩემი სახელი დაარქვეს, შემოკლებით მიმი. როცა თქვენ გეძახიან სიკეთის ელჩს თურქეთში, რა რეაქცია გაქვთ? მიხარია, მსიამოვნებს, მაგრამ მერიდება ხოლმე, მცხვენია რაღაცნაირად. აი ეს სიკეთე უნდა აკეთო ადამიანმა და არც უნდა გამოაჩინო თავი და არც უნდა მაქონ, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებულები ვართ რომ სიკეთე ვაკეთოთ. მე ვიცი რომ ძალიან ბევრს მუშაობდით, გეძინათ ავტობუსში, რა ქონდათ მიზნად? საქართველოში იმდენად არ მიჭირდა რომ აი ეს ყველაფერი გამეკეთებინა, მაგრამ მე შვილი მყავდა
და მაგის მომავლისთვის ფიქრობდი. მართლაც ავტობუსში მახსოვს 5 დღეც რო გაგვითენებია. რიგი იყო, რიგში ვიდექით. წვალებით მივაღწიე. სანამ გავთხოვდებოდი, მე უკვე თბილისში ბინა ვიყიდე. შევიძინებინა. მე უკვე ჩემი მეუღლე გავიცანე. ჩემს მეუღლეს მაინც და მაინც ახლა ისეთი ბევრი ფული არ ქონდა, ფულის გულისთვის არ გავყოლირვარ, ადამიანი იყო და იმიტომ გავყევი. ხარში ამოუდექით ერთმანეთს, არ ვიცი ჩემი დამსახურებაა თუ ორივე ერთად ვიშრომეთ და უკვე დღეს არაფერი არ გვიჭირს, კარგად ვართ. მაგრამ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, ყველაფერი მაქვს, აბსოლუტურად ყველაფერი მაქვს, მაგრამ ჩემი გული მაინც შუაზე გაყოფილია. აქ რო ვარ, საქართველოში მინდა. საქართველოში რო ვარ, ისევ აქეთ მინდა, იმიტომ რომ ჩემი ოჯახი აქ არის. მიყვარს, მართლა მიყვარს ჩემი საქართველო. მინდა რომ ჩემი საქართველო აყვავებული იყოს, გული თუ ამბობ. რა სურვილი გაქვთ? აი, რაზე ოცნებობთ? პირველ რიგში ყველა რო ჯანმრთელი იყოს. ჩემს მეუღლეს თვალებში რო ჩავხედა, უკვე ვიცი რა უნდა და თვითონაც იცის მე რა მინდა. ყოველთვის ესე მეტყვის, როგორ არიან შენი ქართველები? არასდრო ცხოვრებაში არ მithქვია და არც მithოვია ფული, არაფერი. თვითონ აგვარებს ყველაფერს, თვითონ აკეთებს. მე ძმა გარდამეცვალა. ჩემი ძმისშვილებს ჩემი მეუღლე უვლის ყველანაირად. თავის თავზე აიღო ვალდებულება. მართლა არაფერი არ მაკლია, მაგრამ მაინც არ ვიცი რატომ, აი გული მაინც შუაზე მაგ გახლეჩილი. ეს ემიგრანტობა ძნელი ყოფილა. როცა აქ მოვდიოდი, მე ვიცი რომ თქვენ საქართველოში ჩამოდიხართ ხოლმე. ვიფიქრე რაღაც სუვენირი წამომეღო თქვენთვის. ბევრი არ მიფიქრია, მთელი ცხოვრება მომწონდა ცისფერი ტურმალინი, ქვა რომელიც არის სიძლიერის, ახალგაზრდობის, ბედნიერების მომტანი და რაღაცა სიმბოლური დატვირთვა მივეცი. მე ძალიან ბევრ საერთოს ვხედავ თქვენში. ეხლა რომ მოვდიოდი და მე ესეთი ჩაცმული ვიყავი და მოვედი და ესე გეცოთ, ცოტა გავმხიარულდი. მე მინდა თქვენ გაჩუქოთ ცისფერი ტურმალინის საყურე. აი ეს არის ის ქვა. მე დავიტოვებ ერთ ქვას და თქვენ გადმოგცემთ ცისფერი ტურმალინის საყურეს. მინდა რომ ჩემ სახელზე ატაროთ, მოგიტანოთ ბედნიერება და ოჯახის სიმთელე. დიდი მადლობა. გაიხარეთ. ძალიან გამახარეთ, ძალიან გამახარეთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეს ხოთა შორის მართლა ძალიან დამთხევა. ჩემი შვილიშვილი ჯაჯოს მეძახის. მართლა? რატო? მეც ჭრელი ჩაცმა მიყვარს თქვენნაირად. თქვენ რო გიყვართ ჭრელი, მეც ჭრელი საჩუქარი უნდა გაჩუქოთ. მართლა? ეს ჩემგან თქვენ. ვაიმე, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. შიდობაში მოეხმარეთ. მე სიმბოლურად მივიღებ ამ საჩუქარს. ეს არის ლამპა, რომელიც მე გზას გამინათებს. განათებული ყოფილიყოს თქვენი გზა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, წარმატებას გისურვებთ და მომეცით პირობა, რომ ჩამოხვალთ საქართველოში აუცილებლად მე სტუმრებით. დიდი მადლობა. ყურადღებისთვის, ჩამოსვლისთვის, აუცილებლად გაძლევთ პირობას და თქვენც მომეცით პირობა, რომ მომავალ წელს ისევ გესტუმრებით. აუცილებლად ჩამოვალ. მადლობთ.